ქართულ შოუ ბიზნეს, კინემატოგრაფს, ქართულ რასაც გნებავთ იმ სფეროს შეგიძლიათ არა პროგრესირებადი უწოდოთ, მაგრამ არა ქართულ რომანებს, რომლებიც ბოლო რამოდენიმე წელია ერთ დაჯილდოვების ცერემონიალში ერთიანდებიან და წლის საუკეთესო ქართული რომანის სტატუსს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისგან იმსახურებენ. ჟურისტები შედგება პროფესორებისაგან, სტუდენტებისაგან. პროფესორები, ესე იგი, საკუთარი სურვილის მიხედვით რეგისტრირდებიან, ანუ პირველი 6 წელს დარეგისტრირდება, იწყება ჟურისტები და სტუდენტებს უკვე მათი мотиваციის წერილის მიხედვით არჩევს ეს 6 ადამიანი. კაციანმა ჟიურიმ, რომლის წევრებიც ერთმანეთს არც კი იცნობდნენ, არჩევანი 30 თანამედროვე რომანს შორის გააკეთეს. გამარჯვებული სტატუსი კი ორი მწერლის ნაშრომებს. ჯაბა ზარქუას მკითხველი უნდა მოკვდეს და ანა კორძაია სამადაშვილის ვინ მოკლა ჩაიკას ხვდაწილად. რეალურად ეს ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ ყველაზე მაგარ უნივერსიტეტში ვმუშაობ, საშილად მეხარია და ეცით რა არის საკუთარი უნივერსიტეტის მიერ გაცემული ჯილდო 1000 ფასეულია გარწმუნებით. ძალიან დიდი სიხარული იყო ჩემთვის. იდეაში ილიაონის პრემია არის, თუნდაც თანხის რაოდენობით რო ავიღოთ, არის ყველაზე პრესტიჟული პრემია, მგონი არა მარტო საქართველოში, ამ რეგიონში მეეჭობა ამდენ ფულს ვინმე ლიტერატურაში იხდიდეს. არის ძალიან დიდი სტიმული, იმიტომ რომ მე პირადად რაღაცა ცოტათი პრობლემები მქონდა, რაღაცა იქით აკეთე ვერ წერდი ვერაფერი ბოლო წლის განმავლობაში და ეს არის რაღაცა ერთგვარი ბიძგივით, სტიმულივით, რომ რაღაც შეგიძლია თურმე. შეგახსენებთ, რომ საუკეთესო ქართული რომანი ილიაუნის ყოველწლიური ლიტერატურული კონკურსია, რომლის მიზანიც ქართველი მწერლებისთვის სტიმულის მისცემა და პოპულარიზაცია. ის რაც თქვენი მხრიდან შეგიძლიათ გააკეთოთ, უბრალოდ ამ მწერლების ნაწარმოებებით დაინტერესება და ბევრი კითხვა. მით უმეტეს, რომ 2014 წელი მსოფლიო მწიგნიერების წლად გამოაცხადა.